ბარათაშვილის ხელწერით დაწერილი სასიყვარულო წერილი, ივანე ჯავახიშვილის მოცეკვავი ავტოგრაფით შექმნილი მუსიკალური ნაწარმოები, აკაკი წერეთლისა და ილია ჭავჭავაძის კალიგრაფიით აკრეფილი ლექსები. 10 ცნობილი საზოგადო მოღვაწის ავტოგრაფის გამოყენებას მალე თითოეული ჩვენკანი შეძლებს. ილიას აკაკის ვაჟას გალაქტიონ ტაბიძის, ბარათაშვილის, სულხან საბა ორბელიანის, ივანე ჯავახიშვილის, დავით გურამიშვილის, ამბროსი ხელაიასა და ლუარსა პანდრონიკაშვილის ავტოგრაფით ნებისმიერი ტექსტის აკრეფა გახდება შესაძლებელი. ხელნაწერებისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულების გამო შრიფტების შექმნის იდეა მუსიკოს მიას დიასამიძეს დაახლოებით 1 წლის წინ გაუჩნდა. ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა ინიციატივა მოიწონა და ახალ პროექტზე მუშაობა დაიწყო. ქართულ თანამედროვე შრიფტებს ნამდვილად აკლია კარგი მაღალი დონის დეკორატიული შრიფტები და ხშირად პრობლემაა ხოლმე გარკვეული ტექსტების გაფორმება. მაშინ როდესაც იქნება ამოღვაწეების შრიფტი გამომდინარე კონკრეტული მიზნიდან შეიძლება შეირჩეს შესაბამისი შრიფტი და გარკვეული ტექსტის გარკვეული ნაწილი აიწყოს სწორედ ამ ფონტით. რა თქმა უნდა, ეს არ არის თქვათ ყოველდღიურად გამოყენებელი შრიფტები, თქვათ ჩვეულებრივი დოკუმენტებისთვის, წიგნებისთვის, წერა-კითხვისთვის, არამედ განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული დატვირთვის მქონე პროექტების განსახორციელებლად. ეს შრიფტები არის ხშირ შემთხვევაში ძალიან ლამაზი, ორიგინალური, გარდა ამისა აქვს ძალიან ისეთი ემოციური დატვირთვა, რომ იცი, რომ ეს არის სულხან საბას შრიფტი და ბევრი აღმოაჩენს, რომ თურმე ასე წერდა სულხან საბა და ბევრი პირველად ნახავს მის კალიგრაფიას. ასეთ შემთხვევაში ასეთი მოღვაწე გაცილებით უფრო მახლობელი ხდება შენთვის და უფრო სხვა კუთხითაც უყურებ. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული მასალების მიხედვით დიზაინერმა დავით მაისურაძემ 10 საზოგადო მოღვაწის შრიფტის 3 თვეში შექმნა. ამჟამად ცენტრის ოფიციალურ საიტზე ფონტების საინსტალაციო პროგრამის აწვიცხვა მიმდინარეობს. გადმოწერა ძალიან მარტივი და უფასო იქნება. თვითონ შრიფტის დამზადებას დაახლოებით ჭირდება 1 კვირა, შეიძლება ზოგს ცოტა მეტი, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად რთულად წერდა თვითონ მოღვაწე, მაგალითად ზოგ შემთხვევაში დავაწყდებოდი ისეთ ხელნაწერებს, რომლებიც თითოეული ასო სხვადასხვანაირად წერია და მოკლედ ერთი ხასიათის დაჭერა შრიფტში ძალიან რთული იყო. ასეთია მაგალითად აკაკი წერეთლის შრიფტი, რომელზეც ძალიან ბევრი იწვალე, თუმცა ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად დავაახლოვე ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში ორიგინალს. ყველაზე მარტივი არის იმ შემთხვევაში შრიფტის დამზადება, როდესაც პიროვნება გაკრულად არწევს და თითოეული ასო ძალიან გამოკვეთილად და ნათლად გაირჩევა. ეს რა თქმა უნდა უფრო მარტივია. ავტოგრაფებზე მუშაობას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი მომავალშიც გააგრძელებს. კუდავას თქმით იგეგმება დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის შრიფტების შექმნაც. ახალი პროექტის საზოგადო მოღვაწეთა შრიფტები პრეზენტაცია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 2 მაისს გაიმართება. გამოიფინება 10 ცნობილი პიროვნების საარქივო მასალაც. პრეზენტაციაზე ნებისმიერ მსურველს საშუალება ექნება გაეცნოს მისთვის საინტერესო შრიფტს და ნებისმიერი ტექსტი მისი საყვარელი მწერლის ხელწერით აკრიფოს.